მიწისძვრის კერის წარმოდგენა რღვევის სახით. როგორც ზემოთ აღნიშნეთ, რეიდის თეორიის თანახმად, ძვრის მოძრაობა რღვევაზე ხდება, როდესაც რღვევის მახლობლად დაგროვილი დრეკადი დეფორმაცია გადააჭარბებს სტატიკურ ხახუნის დაძაბულობას, რომელიც ეწინააღმდეგება მოძრაობას. მოძრაობა იწყება წერტილში, მიწისძვრის ჰიპოცენტრი. რღვევა ვრცელდება და მისი გავრცელების ფრონტი განაცალკავებს ერთმანეთისაგან დეფორმირებულ არეებს არა დეფორმირებული არეებისაგან. აი, ვრცელდება ფრონტი. DXT არის ძვრის გადაადგილების ვექტორი რღვევაზე, რომელიც სივრცისა და დროის ფუნქციაა. მიწისძვრის კერაში დაგროვილი დრეკადი დეფორმაციის ენერგია გამონთავისუფდება სითბოსა და სეისმური ტალღების სახით და თანდათანობით ღვევის გავრცელება მთავრდება. წყაროსმიერ გენერირებული გრძელი პერიოდის მქონე ტალღებისათვის ღვევის არე და წყაროს მოცულობა შეიძლება მიახლოებით ჩავთვალოთ წერტილოვან წყაროდ, ხოლო მოკლე პერიოდის მქონე ტალღები კი გრძნობიარენი არიან ღვევაზე მოძრაობის დეტალების მიმართ და ამიტომ უკვე წყაროს ვეღარ ჩავთვლით წერტილა და იგი უნდა განვიხილოთ როგორც სასრულო ზომის მქონე არეთ. საზოგადოდ ღვევის ორიენტაციის დასახასიათებლად გამოიყენება სტანდარტული აღნიშვნები. ღვევის გეომეტრია ნაჩვენებია მ11A და მ11B ნახაზზე. მ11A-ზე მოცემულია ღვევის დამახასიათებელი პარამეტრები ინგლისურად, აქ კიდევ ქართულად არის მოცემული და განვიხილოთ. შეიძლება სხვადასხვა საკოორდინატო სისტემა გამოვიყენოთ. მაგალითად, საკოორდინატო სისტემას ვუკავშირებთ ღვევას ისე, რომ x1 ღერძი ემთხვევა ღვევის მიმართულებას, ხოლო x3 მიმართულია ვერტიკალურად ზევით. ღვევის ორიენტაციის დასახასიათებლად ჭირდება ორი კუთხური პარამეტრი. ესენია ღვევის ჩაწოლის დელტა, დაცემის დიფ კუთხე, იზომება დედამიწის ზედაპირიდან ჰორიზონტალური სიბრტყიდან ქვევით. უნდა აღინიშნოს, რომ x1 მიმართულია ისე, რომ კუთხე, რომელიც იზომება x2 ღერძის უარყოფითი მიმართულებიდან ნაკლებია ან ტოლია 90 გრადუსზე, ვიდრე მეორე პარამეტრი ღვევის მიმართების strike f კუთხეა. ანუ აზიმუტი ღვევის სიბრტყის პროექციაზე დედამიწაზე და რომელიც იზომება ჩრდილოეთის მიმართულებიდან. მიმართების კუთხე ორნაირად შეიძლება განისაზღვროს, ერთი მანეთისაგან 180 გრადუსით განსხვავებული. ამიტომ რომ არ შეგვეშალოს, უნდა გამოვიყენოთ ასეთი წესი. მარჯვენა ხელის ცერა თითი უნდა დავამთხვიოთ ღვევის მიმართულებას და ხელის მტევნის ზურგს ვამოძრავებთ ღვევის სიბრტყის მიმართულებით. მაშინ ხელმა უნდა შემოწეროს 90 გრადუსზე ნაკლები კუთხე. თუ ეს კუთხე 90 გრადუს უდრის, მაშინ ღვევის სიბრტყისთვის არ აქვს მნიშვნელობა ფიებს ავიღებ თუ ფიებს პლუს 180 გრადუს. რეალური მოძრაობა ორი ბლოკისა რღვევის სიბრტყეზე განისაზღვრება ძვრის d ვექტორით, რომელსაც შეიძლება კიდევ ინგლისურად თქვა slip ვექტორი, რომელსაც შეიძლება კონდეს ნებისმიერი ორიენტაცია რღვევის სიბრტყეზე. ორი ბლოკის ერთმანეთის მიმართ მოძრაობა განისაზღვრება გადაადგილების ვექტორით, რომელსაც ნებისმიერი ორიენტაცია აქვს, როგორც ვთქვით. მისი მიმართულება მოიცემა ლამდა კუთხით, slip or rake, რომელიც იზომება რღვევის მიმართულებიდან გადაადგილების ვექტორამდე და გვიჩვენებს დაკიდული ზედა ბაგის, რომელსაც ქვია hanging ball და რომელიც ნახაზზე არ არის მოცემული, მოძრაობას ქვედა ბაგის მიმართ. ქვედა ბაგეს ქვია ჩაწოლილი ბაგე, foot wall. ძვრის ვექტორის სიდიდე მოიცემა დეთი და რომელიც გვიჩვენებს ორი ბლოკის ერთმანეთის მიმართ გადაადგილებას, მთლიან გადაადგილებას. აგრეთვე რღვევის ორიენტაცია შეიძლება დავახასიათოთ
თუ მოცემული გვაქვს რღვევის ნორმალი და ცვრის ვექტორი გეოგრაფიულ კოორდინატთა სისტემაში ასე. X-ი იყოს ჩრდილოეთით მიმართული, Y-ი დასავლეთით, Z-ი ზემოთ, რომელიც მოცემულია AM ნახაზზე, 11 G-ზე, სფერულ კოორდინატებში. მაშინ ნორმალის ვექტორი მოიცემა აი ესეთი გამოსახულებით. ვისი კოორდინატები იქნება მინუს სინუს დელტა სინუს ფი ეფი, მინუს სინუს დელტა კოსინუს ფი ეფი, კოსინუს დელტა. ხოლო გადაადგილების ვექტორი D მოიცემა ასეთი გამოსახულებით. ჩვენ შეგვიძლია ვისარგებლოთ ამ ორი საკოორდინატო სისტემით სხვადასხვა ამოცანების გადასაწყვეტად. ზოგიერთი ამოცანა უფრო ადვილია შევასრულოთ რვევის სიბრძნის მიმართ, ზოგი კი გეოგრაფიული საკოორდინატო სისტემის მიმართ. რვევის ტიპის დასახასიათებლად სამი ძირითადი კატეგორია არსებობს, რომელიც ზედამიწის ზედაპირის მიმართ რვევაზე გადაადგილებას ახასიათებს, ანუ სამი ტიპის ტექტონიკური რვევა. თუ რვევის შედეგად წარმოქმნილი ორი მოპირდაპირე ბლოკი ერთმანეთის მიმართ ასრულებს ჰორიზონტალურ მოძრაობას, მაშინ ასეთი ტიპის მოძრაობას ქვია ნაწევის ტიპის გადაადგილება, strike slip. თუ ლამბდა უდრის 0-ს ან 180 გრადუს, მოძრაობას ქვია სუფთა ნაწევი. თუ ლამბდა უდრის 0-ს ზედა ბლოკი, დაკიდული ბლოკი მოძრაობს მარჯვნივ და მოძრაობას ქვია მარცხენა ნაწევი. რომ არ შეგვეშალოს, საჭიროა დავდგეთ რომელიმე ბლოკზე და ვუყუროთ რღვევას და საითაც წავა მოპირდაპირე ბლოკი, ისეთი ტიპის მოძრაობა გვაქვს. თუ ლამბდა 180 გრადუსია, მაშინ პირიქით გვაქვს მარჯვენა ნაწევი. თუ დელტა 90 გრადუსია, მაშინ გვაქვს ვერტიკალური ნაწევი, როგორც ამ სურათზეა მოცემული 12-ზე. შემდეგ, დანარჩენ ორ შემთხვევაში ბლოკების ერთმანეთის მიმართ ფარდობითი გადაადგილების დროს მოძრაობა ვერტიკალურია. თუ ლამბდა 90 გრადუსია, მაშინ ზედა ბლოკი მოძრაობს ზევით და ასეთ მოძრაობას ქვია შეცოცების thrust or reverse ტიპის რღვევა, როგორც ეს მოცემულია 12b ნახაზზე. ამ დროს ამ ტიპის მოძრაობას იწვევს კუმშვის დაძაბულობები. ხოლო თუ ლამბდა უდრის 270 გრადუს, მაშინ ზედა ბლოკი მოძრაობს ქვევით და ქვია ნასხლეტის ტიპის რღვევა, normal fault. შეიძლება იყოს ისეთი შემთხვევა, შირ შემთხვევაში, როდესაც ზვრის კუთხე არ ემთხვევა ზუსტად აქ აღწერილ ტიპებს. ასეთ შემთხვევაში გვაქვს შერეული ტიპის გადაადგილება. უნდა აღნიშნოთ, რომ ნასხლეტი წარმოიშვება განკუშვის ტიპის დაძაბულობის დროს. თუ მივიჩნევთ, რომ რვევის სიბრძე მართკუთხედის ფორმისაა, მაშინ განზომილება რვევის მიმართულების გასწვრივ არის რვევის სიგრძე, ხოლო განზომილება რვევის ჩაწურის მიმართულებით არის რვევის სიგანე. აი აქ მოცემულია იგივე ეს ზვრის რვევის ტიპები მარცხენა ძვრა. თუ დავდგებით ამ ბლოკზე და ვუყურებ მოპირდაპირე ბლოკს, ეს მიდის მარცხნივ, ესე იგი მარცხენა ტიპის მოძრაობა გვაქვს. ეს მარჯვენა, ეს ნასხლეტია და ეს შეცოცება.